ისო მესმის კარგოშენი ფიცი. ეს ოცნებაც გაფრინდება მაღლა, ვიცი დარდებს ვერ გაუძლებ ვიცი, დაჩემს თვალებს დაეტყობოდ დაღლა. ამ ფიქრებში გათენდება ღამე, ალბათ მერე ისევ დილა მოვა, ველოდები რომ მომწერო რამე, და შეწყვიტო შენ ჩემს გულში თოვა, კარგოშენით, ეხლა მხოლოდ შენით, ცხოვრებაში ნათელ წერტილს ხედავ, და ამ გრძნობებს მე ვერ აღწერენით, თუმცა მაინც მე სიყვარულს ვბედა. Uscări la mesarge și ce îmi stau, estoale biușe în oba sulțileps, sus lexebit si ahlove șentan, dacă dau și ca hunebul purțileps. Te de dar de tit coșie vitvise, ești la seța ți dai hura v sabans, merei se, da mire ca vise, da ca mi-mi halșen moțhen mi sabaps. Și în zepicri, ești la guli tamox. Icne pehla, da mi geru icne, da gaciu cu araperi arnox, da gaciu capsamu da mo picreps. Ere მეტყვი რომ დასრულდა ყოველი. Ხვდები ეხლა რომ თანდათან მაგდები და ყოველთვის შენს დანახვას მოველი. მე შენს გულში მაინც თავა ნაკდები. თქვი რომ ერთად ყოფნას აზრი აღარ აქვს და შენ ჩვეულ ცხოვრებას უბრუნდები. ოცნებები მე დარდებში გადამაქვს. დავიწყებას დიდ დროს ნუ მოუნდები. ხომ არ გეკვირს კარგო ჩემი დუმილი? მე ცნობისთვის ჩემი თავი გადავდე. Mirchevnia și în sahel se chimili vitre și în șimțu care vă suhedau de. Meșen stovna se hla cargo pativ sen. Tum sa snoba, ce îmi stah cioba sa pirips. Ehla guliu proh șirat, șirat sens. Și vă sfule cargo, ce îmi stah na pirips. Rogor minda, o proh cargat mi snob de. Vici guli, am tkevir sve raita. Dame țaua, martla țaua lițode. Rom vițode, esi harul smobitans. Și hore, vici harul sctavazos. Tumsa ჩემი დაამსხვრიე ფიქრები, დამევიწყე დამაზო, თუ კი ამით ბედნიერი იქნები. Და სიტყვები გრძნობების გამცემლები, შენი თავი მელანდება დამყვება. შენ თვალებზე გაშრებიან ცრემლები და ამ ცრემლებს ჩემი თავი წაყვება. შენი თვალები რუბლებში დამდევს. შენ დამანახეს ეცასრულიად, შენ შემასწავლე ფრენას ეცამდე, თუმცა ეხლა ამის დასასრულია. Თუმცა დამწყდება გული ძალიან, და უშენობით თუ გადავრჩები, ვიცი, შენ ჩემთვის აღარ ვცალია, მაგრამ შენ ჩემში მაინც დარჩე.